Ფერში ლუკა ხაჩიძე გვერდთებოდა. Ძლიერი ნისლის გამო თბილისის საერთაშორისო აეროპორტმა რამდენიმე რეისი ვერ მიიღო. უამინდობის გამო მთელი ღამის განმავლობაში აეროპორტი შეფერხებით მუშაობდა. ფრენები გადაიდო ვარშავის და მიუნხენის მიმართულებით, ასევე გაუქმდა სტამბოლის ორი რეისი. ავიაკომპანიებმა მგზავრები სასტუმროებში გადაანაწილეს. ამ დროისთვის აეროპორტის ადმინისტრაციის განცხადებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას. Რომელი რეისები გაუქმდა გუშინ? პოლონეთის ავიახაზების ლუფთანზა და თურქიში ორივე. და მიზეზი რა იყო ქალბატონო? ნისლი. ძლიერი ნისლი იყო. ჩვენ არ ვიცით მგზავრები როგორ გადანაწილდნენ. ავიაკომპანია პასუხისმგებელი მაღაზია. ამ წუთებში რა ხდება თქვენთან?